გიზა. გიჟური გადარეული წვიმა. ვაიმე, როგორი სიცივეა და როგორი წვიმაა. მომელა ცოტა-ცოტა. ოხ, რა კარგებია. რა კარგებია, რა ლამაზები. და ცხელი წყალი არ მოდის. ხო არ მოდის ბაბუ, ხო არ ვატყუებ? გუშინ მეხება რა. გუშინ კიდე წყალი არ მოდიოდა. დამეყეს ვაჭეგან თუ თვა. ცი. არა, მაინც არა უშავ რა, ცუდი არ არის. ვერ გამიჩხვერი. დედა, მაგდენს ვერ გავაცხელებ. სამჯერ. ჩვენ ეხა უნდა შევიღებოთ თმა ვარდისფერში, რადგან წინაზე არ გამოვიდა. ანუ ესე ვთქვათ, ლურჯმა ჩემ თმაზე არ აიღო ბოლომდე ფერი და ეხლა ახლიდან ვაკეთებთ, ოღონდ უკვე ვარდისფერი და თან კიდე ეს ფერს აწერია სახელი ნიონ პინკი. აი ოდნავ სულ ციცქნა ნაცრისფერი ადევს, იმიტომ რომ თავისი ფერი არის აი ესეთი რო შეხედოთ ეხლა იქ. და თვითონ ფერმა, თმის ფერმა არ აიღო ლურჯი პიგმენტი. და ეხლა თავიდან უნდა ვცადოთ, ოღონდ ამჯერად ნიონ პინკი 4.62. აი ამით, ნეონ პინკი. ფერს ქვია ნეონ პინკი ტონიკა. ეს ტონიკა გამოვიწერეთ ვალდბერისიდან მეგობრებო, თქვენც შეგიძლიათ თუ გინდათ. აწერია რომ უნდა გქონდეს თმაზე 5 წუთი ძალიან ესეთი მცირე ეფექტისთვის. ერთი კვირა რო გაგიჩერდეს მაქსიმუმ. ხო და ძალიან ოდნავ დაემჩნევა თმას ფერი. მაგრამ კაი ეფექტისთვის ნახევარი საათი. იმ დღეს გავიჩერეთ ლურჯი ნახევარი საათი, მაგრამ არ შეგვეღება. ამას გავიჩერებთ, მოდი ერთი საათი გავიჩეროთ. ვეცდებით რომ ერთი საათი გავიჩეროთ. აბა თუ გამოგვივა შედეგს ერთად ვნახავთ. წავიდა? კი. მეგობრებო, აგერ აი ესეთი რამ. აი უკვე უჩანს ფერი მეგობრებო, შეხედეთ ზემოთ გადაწიე. აი, უფრო ბევრად ჩანს ვიდრე მანამდე. ესე იგი მართლა პიგმენტი არ აიღო უბრალოდ თმამ. მეც ეგრე ვფიქრობ, იმიტომ რომ არის ეგეთი პიგმენტები. აი აწიე ზემოთ ვაჩვენო როგორია ფერი. ერთი წუთი. ესე? აი შეხედეთ. აბა ვნახოთ როგორი მკვეთრი ფერი ექნება, როგორ მაინტერესებს ეფექტი. ერთად ვნახოთ ცოტა ხანში. ერთი საათი უნდა დავიჭირო. მაჩვენე როგორი ხარ, მაჩვენე. აი მეგობრებო, ეხლა უფრო ეტყობა. პიგმენტი. იმედია დააჯდება კარგად. აი ყველა მხრიდან კარგად აქვს. ნახოთ აბა. ნავხოთ, ნავხოთ. Chat GPT-ს ისევ ჩაუგდებ ფოტოს და გაჩვენებ როგორი გამომიგზავნე. აი როგორი ფერი გამაჯდებაო. აბა. და მერე შევადარებ. ორი წუთი. შეგიძლია თუ მაცი თუ ლიმიტი მაქვს კიდე. მოკლედ შემაწუხა ამ ბავშვმა, შემიღებე, შემიღებე, შემიღებე და მეც ავიღე და შევუღებე რა მოხდა ეხლა ტონიკია და ცოტა ხანში ერთი მაქსიმუმ 15 ჩამორეცხვა და ჩამოერეცხება მთელი ფერი. რა უჭირს ეხლა? არც მაგით არაფერი არ დასავიდება და გაიხარებს ეს გოგო, იმიტომ რომ კარგად სწავლობდა და დაიმსახურა, ხო დე? ძალიან კარგად სწავლობდი. დე, არ მიიდო სკამზე, სკამზე არ მიიდო. ხო, დაამთავრა სულ ცხრიანებზე და ათიანებზე, არც ერთი რვიანი არ გამოყვა. თუ გინდა ფოტოც ჩასვი. ასე რომ კარგი გოგოა ძალიან და ვაძლევ იმის უფლებას, რომ შეიღებოს. დაიმსახურა. გვაჩვენებ? ერთი წუთი. ჯერ არ გვაჩვენებ? ესენი რას აკეთებენ იქ? ეი კოროლიკან ზაჯალო ჰაიდა სვიდან ზილა გურო. ვანდა მოხდა იქ მო. ეზონი ალექანე. ერ ქებოხასარ და დი ნამაი ზამე ნზილა ებნა თუნქანა. სტე ჰაი ჰაი ქბოქანა სტემენ ჰანა ფირ ქაჯენე ალენე ფრაჯენე ზილ აიახი. Простой шланг. დაგიჭირო დაბლა? რა გნებავთ? Что хотите? Ну, авто, это как дом кровь. Давай, пожалуйста. პური ჭამა, რა გვაქვს? ვაუ, მწვადი. ვის უყვარს მწვადი? მე აღარ მინდა არაფერი საერთოდ. შენ ვინ გაძლევს თუ არა? აი გულით ძალიან ლამაზი გამოვიდა მეგობრებო, აი შეხედეთ რა ლამაზია. მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა. რა კარგია, რა ლამაზი ყოლედებია. რა კარგია მშვენიერი მეგობრები. ისტორია წყალს აკეთებენ, გამათბობელს, წყლის გამათბობელს აკეთებენ, მოხსნეს, იმიტომ რომ გაფუჭდა და ხვალ თელავში უნდა წაიღონ შესაკეთებლად. სხვადასხვა ყვავილები ჩარგონილო. მოდი მატყან, მოდი გამარაგეთ. ერთ ქოთანში. შეხედეთ. აქაც. აი ეს ყვავილი შეხედეთ რა ლამაზი ფერი ადევს, სასწაული ფერია. და შეხედეთ წელს კივის როგორ ასხია. შეხედეთ. აი შეხედეთ. ადრე 4 საათით არის და 11 და 7. დედა, დედა, რა საჭმელებია, რა საჭმელები, კენი როგორ ასხია კივის შეხედეთ. და შეხედეთ რამდენი ასხია იქ. პაწია პაწიების შეხედეთ, მაგრამ გაიზრდება რა თქმა უნდა ეს ყველაფერი. ჩემი მამიკო ხვალ მიდის. ცოტა ხანი გაგვახარა და მალე მიდის. დაკრიფა. მოდი ბიჭო, მოდი არა. აბა ჰა მაჩვენე როგორ შეგიღება. აი ეს არის მშრალი და ამაზე. შენ და რა უჯაბა. აი ეს არის მშრალი და ე შეხედე. ვაუ, მე როგორ შემეღება ხელები, აი მე როგორ შემეღება ხელები კარგად უნდა დავიბანო ეხლა, ხო. დე, როგორ შეგეღება, მეცა გაშრეს. მაგრამ ვარდისფერი არ არის, ნიონ პინკიც აღარ არის, ეგ არის უკვე რაღაცა გაქვს. აი იასამნისფერში გადადის თითქოს? არა, იცი როგორი აი მუქი წითელი, как цвет вина, вот. ესენი წადი და წაიშორე იმით. წავიშორებ. წაიშალე, წაიშორე. წავიშორებ, წავიშორებ. დე, მოგწონს შედეგი? კი. კი, უკეთესია ვიდრე. კი, უკეთესია ნამდვილად ვიდრე ლურჯით. გაგიშლება ერთი კარგად და მერე ვნახოთ როგორ გექნება. ძალიან კარგი იქნება რო გაშლება. აი, ნელომა ესეთი კედელია მოაშენა ამ წელს. აი ჭიშკრიდან როგორც კი შემოდიხარ, აი ესეთი კედელია მოაშენა. შეხედეთ რა კარგია. და აი ესეთი კარებიდან აი ესეთი ბილიკი. აი ეს ბილიკი არ ყოფილა. თან ამოიყვანა ზემოთ. აი ესე, სადღაც ერთი ამ ხელაზე. ერთი 5-6 სანტიმეტრით. აი აქ გააკეთა, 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 გააკეთა და აი აქამდე მიიყვანა. და ესე კარგად გაასწორა. ძალიან კარგია ესე. თორე აი ეს არ იყო ხოლმე და ყოველთვის რაღაცნაირად ისე იყო, რომ რაღაცა სულ ოღრო-ჩოღროები იყო ხოლმე აქ და ძალიან კარგია. აი იმას უკვე და იქაც მე მგონი კუხნაში არ გაჩვენეთ. ახალი სამზარეულოს კარადები დააყენა. მე მგონი არ მიჩვენებია თქვენთვის. ეხლა ცოტა ბნელ აქ შუქი არ არის ეხლა ამჟამად. აი ესეთი კარადა დააყენა. დაბლაც თავისი სტალეშნიცით. მე მგონი მშვენივრად გაარემონტა აქ კედლებით შეღება. ესეთი პატარა რემონტი ჩაატარა და მე მგონი მშვენივრად გამოიყურება. აი ესე მეგობრებო. აი ესეთი ამბები, ეგრეთი ამბები, სად მაქვს? თეთრი ქოშები სადღაც მაქვს. დავდივარ სახლის ფლოსტებით. ან იცი რა ბლონდი თუ აქვთ ერთად და მე შეიძლება ისა ლურჯისავით ეგრე იყოს და ან ვარდისფერისავით. აი ბლონდი თუ გაქვს ყველაფერი წაგესმება. მელო მოგწონს მილენას თმები? კი, ლამაზია წითელი. კი. ჩვენი ვარიები აქ ბრძანდებიან. შეხედეთ. ნებივრობენ. იქით მეორე მხარეს დიდი ქათმები არიან. აქ ეს ვარიები. მეც ველოდები შედეგს, მაინტერესებს მილენას თმა. იმ დღეს მილენამ აქ პატარა სახლი გააკეთა ასეთი ერთგვარი შალაში. ისა კარგად გამომივიდა სხვათა შორის. წვიმასაც უძლებს. წვიმასაც უძლებს, მაგრამ შიგნით ადამიანი ვერ დაეტევა სავარაუდოდ. რატო? აი უყურე. ეტევი? კი, ვეტევი და თან კიდე აი აქ მინდა რაღაცის დაფენა მერე და აი აქ ფეხებიც გაიშლება რა. ხო, აი უყურე წინ რამდენი ადგილია. აბა. კიდე ერთი შალაში ეგეც. ხო და აი აქ დაჯდები რა და ფეხებს გამოყვე. აი აქ ტელეფონს დადგამ და ფილმს. რაც მთავარია ტელეფონს დადგამ. როგორ ასხია ამ ვაშლსაც წელს. მელანო, აი ახლა გამიგიწვია. შეხედეთ როგორ ასხია. ის მოწითლო ფერი რო გადაკრავს. შეხედეთ რა ლამაზია. ბევრი ბევრი ასხია პაჭია-პაჭიები. აი ხო ძალიან გადიდებული მაქვს. მელანიკო ჩაქალი. გუშინ ისეთი წვიმა იყო მეგობრებო, ისეთი წვიმა იყო. აი სულ წყალში იყო ყველაფერი. აა. ესეთი ფერის თმა ჰქონდა და ესეთი გახდა. ხო, აბა რა, ძალიან განსხვავებაა. ძალიან დიდი განსხვავება. აბა თვალები მაჩვენე. ნელოს რო აქ თვალები მაჩვენე. ის რა ქვია, წამე თვალები მაჩვენე. თვალები მაჩვენე. წამეშვალო. ერთი წამი, ფერი მაინტერესებს. ეხა ჭორფლები. თე ტუში რო გისვია ცოტა. ხო და აი რო დავრიბანეთ სახლი წამეშალა. სახლი. ბავშვებიც თამაშობენ. სამი ეხლა. აჩა. ეხა ოთხი. თქვენი თამაშეთ და მე გიყურებდები. სხვათა შორის მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ დამავიწყდა დღეს მოგესალმეთ თუ არა. არ მახსოვს რით დავიწყე ვლოგი. მოკლედ მაინც მოგესალმებით კიდევ ერთხელ. არა უშავს. ეგ არაფერი ხდება ხოლმე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რაც არ უნდა იყოს, თუნდაც მოგესალმეთ. მაინც. ახლა უკვე საღამო მშვიდობის. ეხლა არის სადღაც 7 საათი. ბავშვები თამაშობენ, არავინ არ არის გარეთ, საერთოდ მეტი. ძალიან მიკვირს მართლა ჯუღანისთვის რაღაცა შეუფერებელი ასეთი ამინდია. ასე ვთქვათ, თვისთვის. იმიტომ რომ ივნისში უკვე, ივნისის ბოლოს უკვე ბავშვები იყვნენ ხოლმე და ეხლა არავინ აღარ ჩანს. შოკოლადი ქვა. ქვა არ იქნება, ქვა არის? ქვა არის. იქნება მართლა შოკოლადია. ო, ქვა არის. შოკოლადს გავს. შოკოლად. ჩოკო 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 ჩოკოლატო, ჩოკო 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 ჩოკოლატო. ვაიმე. ბებიასაც გარეთ გამოსვლა არ უნდა რაღაც, არ ვიცი. დღეს არ დამცხა საერთოდ, აი რასაც ქვია, იმიტომ რომ მთელი ღამე წვიმდა. თან ისე წვიმდა, რომ მეთქი ახლა წალეკავს ყველაფერს. ვლოგს დავიწყებ წვიმით, აი როგორც გუშინ დაიწყო წვიმა, იმ წვიმით დავიწყებ. უფრო სწორედ გუშინ კი არა დაწუხელ. და მეგონა მთელი დღე წვიმა იქნებოდა. მაგრამ არა. როგორ მაინტერესებს მილენას მშრალი თმა უკვე რა ფერზე იქნება. როგორც ასეთი მაინც ძალიან მკვეთრი ფერი არა აქვს, მაგრამ მაინც ძალიან მოსწონს ბავშვს და არა უშავს, ცოტა ხანში მაინც გამოერეცხება და ისვე თავის ფერზე დაუდგება. მე არ შევუშალე ეხლა, იმიტომ რომ დაიმსახურა, რადგან კარგად სწავლობდა და შეპირებული მქონდა. და თან რა მოხდა ეხლა ტონიკია თვითონ კრასკა ფერი ხო არ არის, ეხლა საღებავი არ არის. ტონიკს კიდე არა უშავს. კიდევ ერთხელ გეუბნებით მეგობრებო, შევუკვეთე Wildberries-ზე. თუ ვინმეს გინდათ ჩაგიგდებთ არტიკულებს. Wildberries-ზე არტიკულებით არის ყველაფერი და ჩვეულებრივად თბილისში მიიღებთ. ვინმე მან არტიკულიც არ უნდა, ბევრი გამყიდველს აგძან, უბრალოდ ტონიკა უნდა ჩაწერო და ამოგიგდებს ყველაფერს. მოკლედ ვინმეს თუ გინდათ ჩაგიგდებთ, არ არის პრობლემა და რისი თქმა მინდოდა კიდე? ვისაც უნდა უფრო კარგად რო გამოუჭრეს, ჯერ აიღოს თეთრი ტონიკა, მაგით წაისვას და მერე ზედ უკვე სხვა ფერი. ეგ სადღაც გაიგონა ამან, მაგრამ მე ზუსტად არ ვიცი ეგრე უნდა თუ არა. არა, ეგ იცი რატო? იმიტომ რომ ბლონდზე ყველანაირად უფრო ძალიან გამოჩნდება, ეგ რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ასე ბავშვის თმაც გაფუჭდება, ასე რომ არ ვიცი, მე დიდად არ გირჩევთ მაგას, ეგრევე წაისვით უბრალოდ, ასე ვთქვათ, სველ თმაზე. ჩემი აზრით გამოგივათ. მოტრიალდით უკან. სადა ხარ? სადა ხარ, ხარ, დარარა. ფერი მაჩვენე. აი ხა არ მიჩანს შუ. რატო გაქვს ესეთი დანგრეული? ნუ მაინც კი ჩანს, მაგრამ წამო გარეთ ვნახო, წამო. არ ხო მაინც სველი გაქვს თმა. როგორ ეს რა არის? რატო არ დაალაგეთ? აბა ეხა ჩქარე, ეხა მოვა და მოვა ეხლა და დაალაგეთ ერთ. მიდი ჯერ დაალაგეთ და მერე ტორტი. ცოტა ხანში შევალაგეთ. მოდი აბა აქეთ. მიცადე. მოდი აქეთ. კიდე გეტყობა. ნელოს თან ნახე და ზუსტად ეგეთი ფერი აქვს ნელოს. ერთი წუთი. კიდე გეტყობა. მაგრამ ძალიან არა, მაგრამ გეტყობა. წადი ეხლა აალაგეთ. აი აქაც კიდევ ერთი ლამაზი თაიგული გვიდგას. შეხედეთ ლამაზი ვარდებით. ჯერ კიდევ ძალიან ლამაზად გამოიყურება, ძალიან საყვარლები პატია-პატიები, პაწუკუნები. შეხედეთ ეს რა არის, ეს რო გაიშლება კიდე. ძალიან საყვარლუკებია. და წავედით გარეთ დავლიოთ გემრიელი პიტნის ჩაი. დე, წამოდი შენც. დავლიოთ გემრიელი პიტნის ჩაი. ვისიამოვნოთ და დავამთავროთ დღევანდელი დღე გემრიელად. ძალიან გემრიელი სუნი აქვს. ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები გამოიწერეთ ჩვენი არხი და წარმატებები ყველას მიყვარხართ დროებით.